საღამო მშვიდობის. ჩემი შვილი ნაომარი მოვა დღეს. საღამო მშვიდობისა. დიო, მე დღეს ხალხო. გიორგი, რატო წამოვიღეთ თავისის? სად არის თობი? როგორ არ არია? სახლშია. ანუ როგორ არ არის? ეხლა კიდე მეორე შემოუშვი. მეორე არა, მეორე. რა თუ ჩაგვიწო ლოგინში რომელიმეს. არა კაცო რა. ლოგინში მას კიდე ვაფშე. დაანახე შენი ნაომარი ხელი. აი ესაა გადაგლიჯილი. გადახსნილი შუაზე. გაიჭრა ხელი ხარხნო ასე გადახსნილი. ფერბილი ამაშია დაცვენული ერქვა. აქ უყურე. ეტყობა ისა აქ დასაბერტყი გვაქვს. ხო დავბერტყავ რომ მოვალ და თან პოლებსაც მოვწვენდავ მე. როგორ ხართ ჩემო თვილებო და ტკბილებო? შეშას შეხავდა, რავი რითი გაიჭრა მე რა ვიცი. და ეს ჩემი ყვირის არ იქა უშველე გათქოსილი იყო მოკლედ ძილი. განთქრიალებდა სისხლი. გაგლეჯე. ხო, წღან შემოვიდა ნუშა. ხარხნებო. გაშრე. სისხლი განთქრიალებდა, ესე იგი რასაც ქვია. შადრევანივით ასხავდა. გაშეს ეს ძველია თუ კარგ არ გაფინე არ გაშ. გაიშრება. არ ეს ძველია. ეგ რა არის? მაიკა ეს. როდი შემოიტანე? ერაზე შემოიტანე. არა შემოტანილი ქონდა დედა და სადა ქონდა მე უჯრაში იყო. გაიქანა იდვა. სადაა? აი ეს უსველი აქ ხე. ცივი იქნება ეს მე რა ვიცი. ესე ძველა ჩაიცვა ხვალ ეს. ოდა ყას ხელია გაჭრილი ხელი მაქვს ხარხნო. გაჭრილი. ხელის გული. ამოსივებული აქ ოდნა მამა შეირგვლივ. შეიჭრეს ქონდა ინფექცია. არა ინფექცია მას. არ შეჭრით არა მგონი ახლა იოდით კიდე დაუმუშავებდა. არ დააწვინო ისე. არა. გავხსნი და დაუმუშავებ. გომარჯო კაც ვერ ანახავ რა. ტკივა ხელი ისე მწარედ გადავირიე კინაღამო ჩემს უძაგძაგე განი. ვაიმე ვატეხა, დიდი ამბავი ახლა ხელი გავიჭრე. გიორ რა ხელი გაიჭერი გიორგი მაგრა გაგდენა ინფექცია რო წავიდეს მერე. ძალიან რო გიყვარს ექიმები. აი რო გტკივა ეხლა კარგია. დაკრული არ გექნება ეხლა იქ შენ. გულები არა მაგალითად. მგონია მე რა ვიცი არ მახსოვს. რავი რა მაგარეთ ხელი რა არა გარეთ არ არ გინდა მოიხსენე. არ გინდა. აღარ მახსოვს ნახე აი იქ იქნება უჯრაში მეც და სინიაკებული აგერ ხანსად გავცხებ ამ ხელებს და ხანსად. შენ სადღა დაისინიაკე? მე ცეხში. აი მე ისე როგორ დამთავრდება რომ ცეხში რაღაც არ დავიზიანო მეც. ხო და შენ ისე არ შეიძლება რამე გააკეთო რომ არ დაიჭრა. ისე როგორ შეიძლება რაღაცა დავასრულო რომ ამ ამისა გასულ. მეორე მამა შენ. შუშებს მოხსნი იმას ხო რა ქვია. ძველ ფანჯრებს და რაღაცას დავიზიანებ მე ხო ვიცი. დამანებით თავს. მე ისე არაფერი უნდა დავასრულო რომ ერთი რაღაც არ ეს დავიზიანო. ჩაჩეხეთი და ეს მოაცალე და მოვიტანე მადანა. ის ჩაჩეხე შენა? ფანჯარა. ხო. დაშალე? ხო, იმებსაც ამოსა. დამპალი ქონდა. ხო, დამპალია ისინი ციცი რა მალე არ მოეცლება შუში. შუშები მოსაცვლელია. ხო ისე უნდა მოვაცრო ძრო ის შუშები რომ ხელი არ გაიფუჭო. ო არ დავიზიანო რაღაც. ან რავი არ გაიგლიჯო. ეს ფერი რა მიხდება ვიდეოში კარგად ამაქვს. არ შემციმნია დღეს ამაში. ფულეებში ხო შიგნი ხო შიგნი მაცვია. შიგნი მაიკა მაცვია მე რა უკან. და მაგაში არ დაგწ. არ დამცხომია დღეს, არც დამცხომია და არც შემციმნია. თუ ამ მიდი იყო კარგი დღეს. დღეს ეზო დავალაგე თავიდან ბოლომდე. ახლა სულ ქვემოთაც მაგ დასალაგებელი. ჩავფოცხავ ბარემ. ის პარდონე ბარემ ჩამოვიტანო. ორივემ ჩამოვიტანოთ, ახლა ის რაღაც ჩამოვიტანოთ და აი გლიჯინოთ. ქანა უნდა დავალაგო აი. მე და შენ ჩამოვიტანოთ რა. მე და შენ აი ეს აი აი აქანა, აი ამაში მტკივა რა არის ეს რა უბედურება. სიმძიმეს მოშვები ხოლმე იმანიცის. ასეთი მძიმე პადონებია ძალიან და იმიტომ. აგრა, იმდენი მძიმეებია, მე ესეთ პადონებიან მინახე ეგრე მძიმე. ხარუსტი ხათუნას თმარ. აუ მიდი რა, ღმერთმა კაცო, ღმერთმა სწენი ამყოფო. მიდი გიორგი ხელი მაზუკა მომიტანიდე და ის მეორე მაღალი რო არის. რა დამემართა ცხვირში, აი ხო. შეუე იმას ქენი. ჩაიწვეთე. ხელსახოცირებ და. ესეთი კაცი თითების. მე რა ვიცი მე. ყველაფერი ის არის რა ქვია. ხლაფორთი გადავიდე ეკინაღამგეობის ხელი რო დავინა. ვეხვეწე, წამოდი მეთქი, სისხლი გადიოდა და მაინც არ დაანება შეშერთა. თუ არ მოყვდი მომორჩა. აბა აბა ამას მიღა. დაჩეხა და დაჩეხა. აი შიშა რაც თუ ვიღაც არ იქნება შიშა. იყოს რა შეშა, წყალსატყოს უფურს. ელაკოს. რაღაცა იქნება, რა იცი რა იქნება. რა იყო? რა იყო? მომავალში არა არ გავაკეთებ მაგას. მიდი მასზე წამოვიღე. ნელა ჩამოვზიდა აი. ამაზე დავყრი აი ისე კი აღარ დავტოვებ მომავალში თუ დავდგია ის. აი იქ არ არავიდა შიშა იქ ჩავიდა და იქ. ისე იქ შეშა ოთახთანაც არ უნდა დავტოვოთ სხვადასხვა. არ უნდა დავტოვო. ჩავზიდოთ იქნა მოგირჩეს ხელი და ნენელა გავზიდოთ გიო. დღეს ცოტა ხვალ ცოტა ზეგ ცოტა და ჩავარდ. ხლა ერთიანად კი დავაკვდები. ზაფხულში არ შეიძლება მანდ იქ შეშა. გაჩ რა იცი რა გაჩნდება. დაიბუდებს და მაგის წელი კი მოვიდა, მაგრამ ნამდვილად არ გვინდა ის ზურში. ოი, რა უფრო. არ არის, არა. არ არის, ახლა გიორგის უთხრა. როგორ არ არის? დაგვია დიდი ამბავი. შინაურია. ნუ დაგახტება, დაგახტა, არ გამოგახტა. თავი შენთან კი არ არის. შენთან არ არის მოსული. ისე ხელი გაუხეშებული იწოვს რა. იწოვს. აღარ გიგაიგმას. არა მე ქენი აი ესე მაინც შეშდება. ორი ჩატი მეკეთე, ერთი რეზინიანში, მეორე გარედან. მე კიდე ხელთათმარებს ვერ ვიკეთებ. არ შემიძლია არაფერს საქმეზე. ეზოსაც ისევ პორტანი ხელთათმანების გარეშე არ შემიძლია ვერ ვიგუები. სულ ხელი ნელა გიორგი, მოდი გიორგი დაგიმუშავე ბარემ დედი. გინდა? ჰა. ისე ეგ შეუყვრი მაგათი დედი. ხო, მოდი დავიმუშავოთ. სად გახს მოსკენი ბინდი. ასეთ უმარჯო კაცი არ მინახია მე. საწყალი მამამისის ისე იყო, რომ დაადგებოდა ხან ხელს იყურებდა და ხან ტვინს. მოიტა დავახვევ მომიწე ხელი მე. მოდი დედი. რანაირად არის ეს? მოიტა მე გავაკეთებ. მოიტა უნდა გადავახვიო ესე. არ მოხსნას უთად არა ბურტო. მომეცი მე. დავარგოლებ დაიცადე. ნუ გეშინა დაკრული არ გექნება. არ გექნება დაკრული რა დაკრული. რო გეტყვი ან გიორგი რო წამოდი, ხო უნდა წამოხვდი. გაჩუნდი რა მანდ. გაჩუნდი არ უნდა. და შეჯდები ვირზე და უნდა ჩამოხვიდე იქიდან. პანიკა არ იყო საჭირო. პანიკა რა არ იყო გე? თუ არ იყო. იმხელა ნაგავსა და თუ შეგეჭრა ინფექცია მერე კარგად გისახლი. აღარ ვარ გაიბურდა რაღაცა. არა იბურდა კაცო რა იბურდა. აგრე იჯდა მამა შენ რომ გაიხვიდა ხელი და არა რო და მაგრამ სასწრაფოთი იმითი არ წავიყვანეთ კიდე. რეზოსღა დაუძახე არ იქა ჩამოყვანე მე გაუფრდა ხელი. დამღალეთ უკვე ყველაფრით აღარ შემიძლია. რა ქენი გასდებული აქვს ვერო. ოდნავ ძალიან არა. დავანახე. აი ამაში აქ აი. მოვდივარ ბებო. როშ. აი ნახე რანაირად. ვაიმე ვაიმე არ გადაუშალო არა. კიდე დაუმუშავე მიდი. აი ხალხო, უყურეთ ეს ადგილი. არ გადახსნა სულ გაპობილი აქვს. აი ეს ადგილი არის გაჭრილი. გაპობილი აქვს სულ შუაზე ვინმე და გული მეღოთება. მოწიე დედი გტკივა ხო? მოწიე შვილო ახლოს მომიწიე. გადმოწიე ხელი, ასე გადმოატრიალე. კარგად დაბანე ხელი დედი. დაბანილია როგორ არ და აი ამაში ეს სულ გადახეთქილი. დედა რანაირად აქ. გიორგი, რათი გაიჭერ, ვერ მივხვდი მიმარიც. ჩაქუჩით? ჩაქუჩით როგორ ბებოლა? აბა ლუსმანი გადმოიწე და შეიძლება ლუსმი დედა. უიმე იცი რა არის ხალხო? შეშას იმას უხსნიდი, რაღაც რკინა აქვს. ხო და შეიძლება ის გამესვას ხე, ეს რკინა. ვაიმე, შენ რო ჩამოიტანე, იმან გაუჭრა. იმან ალბათ დედი. ხო, ნუ. ავსიოდი. ნუ შლი ხელს. გაპობილი გაქვს პირდაპირ. ძალიან ღრმად ყოფილა, დაკვირვებული არ ვარ, არ დავკვირვებული ვარ კარგად. ასია გადახდა. ძალიან ღრმად ყოფილა. უმეცი. წავისვი. იოდი. სუსტი გული ვისაც აქვს არ უყურებთ. ხო, ვიცი. კარგი არის ეგ მაგ საკითხში. კი არაფერს დაიწევს უკან საერთოდ ისეთი კარგი. ბინტი უნდა გქონდეს სახლში. რა თუ ხო შეუხვიე შენ რანაირად დაიცა გლახად მომივიდა, წამოვიდა აქეთ. დაიცა შვილო, იმას გადმოვატარე. თორე ის არის რა ქვია. ის ბინტის დაახვიე დედა და აღარ წაძვება ის. არ უნდა. 65 ბინტი რაღაც. ბინტი კი არ არის, აი რეზინი. არა, ის არ მინდა, ის მომიჭერ. არ მოგიჭერ. არ მოგიჭერს კი არ მაგა დაუჭირო ბებო ის. არ მინდა. შენ არ მიდამაქნა იქ სხვა არაფერმა, კიდე გადაუშვი. ემო. ესე ჯიუტე. დაწექი წადი. დაიძინე. დაწექი სად დავწვე. მე როღამი არ წაწვეს დედი. წუწუნება შენ. მაგრა არ გიჭერდე? არა, მაგრა არ გაუჭირო დედას ეს არ შეებოს. გულის ასე. მოკლედ რა, გადავილიე რა ხალხო. მე არ ვიცი რა. ვიცი, ვიცი, ახლა ხელების ტკენ ახლა. აი ესე. მე მიტყე რომ დავკოტო ხელს არ მიტკენ და ფეხს არ მიტკენ. ვის რა გავხართ, მე არ ვიცი. მე არა, მე ვიცი ხელი, ხან ხელს გავიგლეჯავ. ხან აქაც სინიაკები მაქვს, ხან სად გავიგლეჯავ და ხან სად გავედები იქა. ცეხში გამოვედები უფუნოთ. აგერ, გავცხებ, გამოვცხებ, რა ვიცი მე. ხან იმ დღეს ფეჩზე გავარტყი ხელი, აი წინაზე. აი ეს უამეგლიჯა ეს აი ეს ადგილი, აი. ისე მწარეთ მეტკინა, კინა მოგული წამივიდა. და ცხელ ფეჩზე. მერე ის არის, რა ქვია, სამუშაოზე იმას რო დაუყრე ხოლმე ფეჩები რო არის, ხანდახან ტაჩკას დავაჯახები. ფეჩზე. კი რაღა ჩავაუშალე გუში წინ ფეჩი. რა გაქვს? პუცი. პუცი რა მაქვს? ის არის პუცი. კაჩეჩი. ხანი. ძალიან პუცი მაქვს თვაზე. აი უყურე შემიწოვა ხელებში. ისე მაქვს ის რა ქვია. რა ცუდია. ნუ ჩაიცვა მე ფეხსაც. რა ესე წავდი. ჩუსტებით. ომბები 3 საათია სულ. არ წავსულა თუ? შენ ხომ არა მე 10 წუთში ავდივარ ზევით. რა ჩვენ რა დიდი ხანი კი არ ვიდევით იქ ახლა რა. შენ თუ ადიხარ რა ჩვენ რა. ეხლა და ის კი არა თქვენ ჩემის ეირნობთ ხოლმე, თქვენს სიარული და ჩემს სიარული ერთია. აი რა საჭიროა ახლა? შენ უაზროდ სიარული იცი. უაზროდ გარბი ხარ. რა აი რა საჭიროა ახლა ჩხარ რო წახვიდეთ ამ პირი და იკერე. ხო. თავის მტვრევით მიბის, გეგონება რა არისო. ალბათ ხაშზე რო დაპატიჟონ ეხზე ერთ წავა. ხაშზე რო დამპატიჟოს მე დიდი სიამოვნებით წავალ. სწრაფად. ძალიან მიყვარს ხაში მე. ხაშზე არა, მაგრამ შაურმაზე კი ბატონო. შაურმაზე მივიღებ დაპატიჟებას. შაურმა. ადრე შაურმასაც არა ვჯამდით. რა ამბავია, ამ ბოლო დროში გვიყვარდა შაურმა. ოღონ ბოლომდე ვერ ავჭამ. მაგას არ შევჭამ. ხალხო, რა მჭირს? რაც მიყვარდა იმას აღარ ავჭამ, რაც არ მიყვარდა იმას ავჭამ. უი დედა რა გაქნო, ბერდები გონი. პატარა ხუმარა გონი. დედა რა გაქნო. 26 წლის. და ბერდი, მაგრამ 26 წლის შვილები უკვე სკოლის მოსწავლეები ყავენ. დაიჭერე რო გადმოვაგდო. 26 წლის რო ვიყავი, უკვე უშველებელი იყავი გიორგი შენ. რა ტინამხელა ეგ? ხო. 26. ესე რა მალე მიდის წლები ჰა. რაღაცა გარბიცო. დღეს არ იყო ჩემი სერიალი. ვიხარია ვითომ, ჰა. რა უთი და? თუ სერიალი. დღეს არ იყო ჩემი სერიალი თქო. რა? როსაც რო გადაის. ისა რა ქვია? გვიხარია ვითომ კაია წლები ემატება თქვა და ასე და ის. რა არის კარგი? ახალი წელს ვამზადებთ და წლოვანება წლები გვემატება, ვბერდებით, კი არა ხო? კი, მართალია. ძნელია ისა. წლოვანებაც რო გემატება და ყველაფერი. მართალია. 7. რაზეა გლიჯო? წებოდა ეწებება იმას. არა, თუ რა გამოიღებს და გაუკეთებს. აი მე. 11 ცალი მაქვს. სხვათა შორის ერთი შემეშალა. რატო? რატო? სხვა ავარჩიე, მე მგონი 14 ავარჩიე და 15 არა და 15-ის მინდოდა. მე იმიტომ რომ იმას აშვებ რა ქვია, უჭეს. 14 უფრო პატარაა? ჰა. უჭერს. Samsung-ის პრეზენტაციასაც ვერ უყურე იმ დღეს. ინტერნეტი გამეთიშა. რა პრეზენტაცია უნდა ყოფილიყო? S25-ის პრეზენტაცია. 25-ის? როგორ 25? Samsung Galaxy S25-ის. აა. ახალი ხო გამოდის. ეხლა რა არის გამოსული? S25 გამოვიდა. გამოვიდა? ხო. შენი რა არის გიორგი? ეს iPhone-ი. ეს iPhone 16 არის გამოსული ახლა და სექტემბერში 17 გამოდის. შენი 5-ია? 15. 5 არა, ეხლა iPhone 5-ზე გადამიყვანა. 15. 15-ია ჩემი, 5 არა. ო, მე მოვიტყო. 5-იო და. ო, ეგრე ვუთხარ, მაგრამ ხომ და კაი. 5. გადამიყვანა iPhone 5-ზე. რა დროია 5-ზე? რა დროია iPhone 5-ია, საერთოდ არსებობს კიდე. iPhone 8 ხო არსებობს. 8 კი ბატონო, გაყიდვაში აღარ არის. გაყიდვაში აღარ არის. ზოგს აქვს, მაგრამ რა? iPhone 8. 8. iPhone 6-იც აღარ იქნება, 7. 6 აღარ არის, 6 ესი მე მქონდა. კარგად იყავით. 6 ესი. კიბეზე დავამტვრიე სკოლაში. Samsung არ ვიღე. შენ BlackBerry-ც აქვს. BlackBerry-ც მქონდა, ხო? გიორგი, κουაით რო გიყიდა მამა შენ აი ეგ იყო BlackBerry. ეგ იყო? ხო. და ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვი, რომ BlackBerry იმას ავქერი თუ ვიყიდე. ხვდები რომელ სახლში იყიდი, აბა შენ თუ მიყიდი რო წახვიდ შენ და მამა შენ. რომელ სახლში? ქვემოთ ბოლოში, მე რა ვიცი. სულ ბოლოში აი მე რო უხო ხოლმე შენ მაგზით არ დადიხარ. ელერის მაღაზიაში. ვერიკო ის ქალი რო იყო, რა ქვია? სამძიმა რა? ხო, მაგის სახლი მადანამ იყვნენ ეს. მაგისი ვიღაცა იყო ის, იქიდან უგზავნიდა. მანდ არა ბულაჩაურზე. მანდ კი არა ქალი. აბა ბებო. შენ სად იძახი? აი იქანა სამძიმარა რო იყო ხო? ახალი სახლი რო არის იქანა გაშენებული. აა ხო, მაგრამ არა კაცო. ბულაჩაურზე დაბლა სადღაც. მე მეგონი, გამუშავდა გოდერძისთან და. ის გოდერძისთან როდის ო, ახლა ეგ ბიჭუნა. ხო, ეგ მუშაობდა. ხო, მაგრამ ეგ არ იყო კაცო. მანდ არ იყო. მანდ არ მიყიდია. ერთად მიმყავსაო. ხო, და მერე ქვევით რაღაცა. დაბლა. აა, თუ დაბლა. თანამშრომელის ვიღაცასთან. ხო, შეიძლება ახლა არ ვიცი, არ შეგესპორებ. თანამშრომელმა მითხრაო. რომ ის ყიდისო. აა, თანამშრომელმა მითხრაო. ხო. ხო. რაღაცა ბულაჩაურზე იყვნენ. აა, ვიარეო გიორგი მეტას რო წავსულიყავი რა ხშირ გზა იყო. ბუძუნა. რა სკოლას მანქანით ვიყავი. რა. მანქანით? ხო, ისი მანქანა. ბესოს მანქანით. აა შენ და მამა. ხო. ბესოს მანქანა მისცა ბესომ, წაიყვანე, ხო? ხო. ხო, თუმცა ხო მახსოვს. ბესო მისცა მანქანა, წაიყვანე გოდი. მერე ის ხო არ იყო, მექანიკა იყო მგონი თუ ხო. რაღაცა. მექანიკა თუ ხო. ავტომატიკა? არა. მექანიკა. ავტომატიკას რაღაცა დაჯდა მამა შენ და რაღაცა ვიღაცის მანქანაზე დაჭრა, ხო? ბესოს მანქანა. შეეშალა. ავტომატ შეეშალა რაღაცა და მერე მიხვდა. იმას რა არ მიხვდებოდა ტვინი იყო ძალიან. წამში გააკეთა რა ის. რაღაც შეეშალა. ავტომატი დიდად არ უნდა ის არა ქვია. დიდად ლოლიავე. ის დაშურდა ჩვენთვის. დიდად არ უნდა ხო ავტომატიკას. ის მექანიკას უნდა. ახლა მით უმეტეს. მექანიკას ესეც არ უნდა. ეს რომ ვკეთებ ხოლმე. მექანიკას უნდა. ეხლა რაღაცა მანქანა რო არის თავშით რომ მიდის. შენ გძინავს და სადაც გინდა წაგიყვანს. ავტოპილოტი ის უნდა ჩართო რა ქვია. პილოტი. ავტოპილოტი. ეხლა შემოვიდა მანქანა, აი მაგალითად მიდიხარ გზაზე. და შორ გზაზე. და უცბად მოგეძინა. თავისით გადავა გვერდით და გაჩერდება. ხო, არის. კი. ტრაილერია კიდე შემოსული თუ აი მანქანის მაგალითად მანქანას რომ მიუახლოვდება, თავისით ამოხრუჭებს. სად წავიდა ტექნიკა, აი ხალხო, აი სად წავიდა ტექნიკა. ჯერ ელემენტარული სიტყვაზე ავიღოთ, აი საიდან ირეკება, აი აქედან საიდან რა ხდება, წარმოგიდგენია, აი იღებ ტელეფონს და დარეკავ ეს მობილური ხო უკაბელოა თან მე. სადღაც იქ რა ქვია იმაში. თევრიშოს. თევრიშოს კი არა, აი სად სხვა ქვეყანაში რა წარმოგიდგენია, მარტო საქართველოში ხო, საქართველოშიც ვამბობ, მაგრამ აი ამერიკაში, ხო, აი იქა წარმოგიდგენია. თუ მოინდომებ ხო, ამერიკაში კი არა, ინდოეთში გადარეკავ. ხო, ყველგან რა, ხო, ყველგან. აი რა სად წავიდა ტექნიკა წარმოგიდგენია, აი. ნუ მაგარია რა. ტექნიკა ვითარდება და ვითარდება თან. ხო, აი ყოველწლიურად ვითარდება. კი, აი რაღაცა. ახლა მაგალითად მაგას აი iPhone-ს იმდენი ფუნქციები აქვს. რო ჩართავს გიორგი, მაგალითად ახლა iPhone-ს შესაერთებლად და რო შევაერთებ? Thank you, sorry. Thank you very much, არა, thank you so much, George. ჯორჯო. მაგას იძახის. ის დიდი მადლობა ჯორჯო, გიორგიო. აი წარმოგიდგენი, აი რა არ ვიცი. კიდე რა პონჩი, საიდან იცის ჩემი სახელი? ან რა პონჩი იცის? ხო. რა პონტში და რა გაგებაში. აი, მithვალთვალებ, iPhone-ი მithვალთვალებს. მართლა აი მაგარი ტექნიკაა რა, მაგარი განვითარება მთავარი. აი რაც უფრო მეტი განვითარება, ამით უფრო მეტი სიბოროტეც მოდის. ხო? მართალია რა ვარ? ეგ რა შუაში? მეტი სიბოროტეც მოდის, აბა გიორგი განვითარე. ახლა ერთმანეთს ხო არა არ TikTok-ი იყო, არც არაფერი, ისე ვერც გაიგონებდი, შეიძლება გეელანძღე ვიღაცას, მაგრამ არ გესმოდა, მაგრამ ახლა რო პირდაპირ მოდის. YouTube-ი კი იყო ჩემს ბავშვობაში, მაგრამ YouTube-შიც დიდად არ იყო ეს ისინი, რა ქვია, ვლოგები და რაღაცეები. ხო, არა. არ იყო დიდად. ხო, ეგეთი რაღაცები არ იყო, ხო. აი თანდათან განვითარდა, თანდათან. მუსიკებს უსმენდით ხოლმე YouTube-ში. ეხლა მაგალითად რო გავალთ, მაგალითად გავიდეთ გარეთ და დავჯდეთ, ხო? ერთმანეთს კი არ ვესაუბრებით. გვერდი გვყავს ერთმანეთი. მესიჯებით. ხო და ელემენტარული აი აუ რა რაღაცა. ზარმაცები ვართ. ვერ წარმოიდგენთ როგორ ზარმაცი ხალხი, ზარმაცები ვართ ახლა. მიდი რა გიორგი წყალი მაინც გავლენ რა და ისა რა იგერა წყალი მშულობა. ცივი მინდა რა ფეთს მიუდგი მადანა შეგან. ახალ შემოტანილი მაქვს. ახელი. ნელა ფრთხილად. არ იტკინო. ხალხო ცოტა ხანი და დაპოვოთ და მოვა. ხო და აი ტექნიკა არის ვაფშე მაგრა გასული რა. რასაც ქვია. გასულია მომსახურების ზონიდან. ცოკულის რამიშვა, არაფერი არ აყვაკეთ ტკბილის. რა გინდა ეტკბილი შეკალ უნდა დაიკიდე ამ ტკბილს. ტკბილი უნდა ამოიღო ხმა გამოყენებიდან. შენ გამოიღე, მე კი არ უნდა ამოვიღო კაცო, მინდა მე იქ. მე ამოღებული რა მაქვს. ვიცი, აღარაფერი ამოიტანა ამ ბიჭუნა კაცო. რა გინდა, რა გადაეკიდე აბა. ფეტი. კონფეტი არა ის კიდე, მანფეტი. პეჩენია კაია, მაგრამ კონფეტი არ გინდა. კაფეტი, კაფეტი, კაფეტი. ой, მე რამდენი ქონდა ახალ წელს? მე ასე მეკონა ერთი წელი გაგვიძლევს ხო პარკი იუსავს. ერთი წელი არა ისა. რა გაგიძლებს ერთი წელი ადამიანი ჭამ შეხარ მართლა ის ხომ არა ხარ. შემსვლელია, გამოსვლელია. ხო. შეჯამე თაფლი. ვიყო თაფლი უნდა ჭამოთ. არ მინდა მე თაფლი. შენ კი არა გიორგის ვაჭამოთ კაცო. კარაქში აუზილე დედა და პუზე გადა. მე ვერ ავზელავ, გეუნები თქვა და კი არ გისმი. მე გავ გააკეთე მერე აი გერ არ არის. მე გავუკეთებ დედა. კარაქიც არის. გავაკეთო ეს დედა. ვერ შვები ის ყელში მიჭეს რაღაცნაირად მე. აი მაშინ ავზელავ. რა არის ეგ ერთი ბეწვა? არის? გამოვიტან შეკარომა რა მაშინ ავზელავ. რა არის ერთი ბეწვა არის სხვა რაღაცა გამოიღე შეკალო რა არის ერთი ამოღებაც არ მაშინ არის. ამასაც გამოვიტანეთ. თაფლი ჭამეო ქალო ისე მეშინია ხალხო გრიპის რო რა ვიცი ისე ლაპარაკობს ხალხი რომ წაიღე ესენი იქ. მომეცი ეგეც. ტაპალი. თაფლი არა შემიძლია მე თაფლი. უნდა იყოს დედა კიდე. ელემენტარული სიტყვა ყელში მიჭეს თაფლი. ეხლა აღარ უნდა გამუშავება ხვალე დაუმუშავებ. ჰა. ხვალე დაუმუშავებ კიდე. თაფლი, კარაქი. თაფლი, კარაქი და კაკაო უნდა გააკეთო ერთმანეთში. კაკაო არ არის კიდე. ხო. კაია მერე. რა ოჰოჰო. აგიტყდა. ოჰოჰო კი არა ბოჰოჰო. მე შემიძლია თაფლი. ადრე ბავშვობაში, აი ახლა რაც კორონა დამემართა, მის მერე არ შემიძლია თაფლი თუ ჩვეულებრივად იმავშებოდი. აი რაღაცა მიმართება აი ამაში, აი მეტაკება. აჰა, 2 ლიტრიანი სავსე გვაქვს თაფლი. ერთი 2 ლიტრიანი შეიჭამა, მაგრამ ერთი აღარ არის. ერთი არის კიდე. ის შაშანდელი იყო? მე ჩამოვიტანე კიდე. ის შაშანდელი იყო? აი ხარ რა? შაშანდელი იყო? რა, ის ორი ლიტრიანი. არა, კაცო, იქიდან მიყიდი ოტო ისიც და ისიც. მე რა ასე მალე შეიჭამა 2 ლიტრიანი, მაგრამ გიუმჭამა იყო. დედა ამით ვერ მოიღებ ის ვის არის? რბილი კოვზი. მაგრამ ძიმო. ცოტა მაგარი კოვზია მოიღე და იმით. მაინდა ხანა მომიდუე თაფლი, მე ასე გადავალ გიორგის მხარეზე. გიორგი დაგჭირდეს აქეთ. მე შემიძლია. რაღაცა მემართება სუნი რომ მომდის. რატომ იშლება? ადრე ხო ვჭამდი ჩვეულებრივად. ადრე შემეძლო მეჭამა და ახლა ვერაფერი. აი ორი. რა მოყურე რა. დამაყარა ბურძგალი. ბურძგალმა დამაყარა. ცოტა ხანია იქ დადევი და მოდნება და მე ეკენი. სადა? აი გვერდზე. ხო, რა გეუნები, აბა ვერ იღებდა. ამოვი. ცოტა მაგარი კოზია მოიღე თქვა და მაინც რბილი კოზია მოიღო. რა მნიშვნელობა კოზი რა? ხო. კოზი ეგ საიდან აიჩემე რბილი? ცოტა კარაქი ჩავდო ჯერ. რა მოუყვა? შენ რა არის, არ გიყვარდა თაფლი და ახლა რა დაგეტაკა. შიში მაქვს, შიში. შიში, მე როგორ შემხვდეს ალბათ ვერ გადავიტან ისე მეშინია. სულ ავზილოო. არა. მე რომ შინდება, რა ვიცი. გორგიოს კიდე მოტანია ფერც. ეგ ძვირია აქ კაცო. გიო, აქეთ გადმოვედი თაფლი. იმაშობა ზილავს კარაქში, გიოს უნდა ვაჭამო. ჰა? მე და ვინ გითხრა რომ მინდა? რომელმა გითხრა რომ მე მაგას შევჭამ? მოდი. ჩემს მაგივრეთ რატო წვეთ ყველაფერი? ხომ მკითხო იქნება არ მინდა. არა, კაია სასარგებლოა. არ მინდა კარაქიანი ვა. ისე? არც ისე. აი თაფლიანი წყალი უნდა დალიო ხოლმე. ოი წყალი ხო საერთოდ. დილით დე. კაია სასარგებლოა თქვა და. რა იმის ცვლილება არის რა ქვია ადგილის? აი ის იმიტომ რომ აი თაფლის სუნი მომდის. მად არ მოგდის? არა, აქ იმდენად არა, იქანა პაშკარად მომდიოდა. და გულზე მოქმედო სულ მაჟრიალებს გიორგი. გავაკეთო მე და. რა? მაჟრიალებს სულო და რა. აი რაღაცა მემართება არ შემიძლია. აი და სხვა შექმნილს უკეთებ ხალხო. და წარმოგიდგენი, აი ასე არ შემიძლია ესე შეჭმა. და მილია წა. ასე შეჭმა არ შემიძლია და აი გოზინაყი, აი ესეთ რაღაცა შეიძლება შევჭამო, მაგრამ მე მეგონა მე დამისხი. დაილიე დედა დალიე ვინამის გეუნები. გაკლესის. ხო. იბეთქავს. ლეიცის. ბათქაბუთი. უიმეო, იმხელა იკელა ბებიაჩემმა რომ იცი. კვერცხი მოხარშული შევჭამე და რა ამბავია, წყალი რა მუჯანდა მომმა. კვერცხმა იცი. აა, ნახა რა კვერცხი. სამი ცალია თუ ოთხი ცალი. ამ ადგილს ვერ ვეგუები რატომღაც. ხო, მეც ახლავე ცოტა ხან ადრე ცოტა გადმოვა. აი მტვერი მაქვს იმისი, რა ქვია. ნაძვის. მე? იმაში უნდა აურიო თაფლი და ისე უნდა შეჭამო. ური მე. იცი რა, მე ვერ ვიზამდიო. როგორ უნდა აური? აი თაფლზე დაიყარო ცოტა. და ასე კოვზით იმას ქენი და მე შეჭამ ცოტას. სად აქვს? აი გერა მაქვს, აი ბოტკში. გამოკეთო. კაი, სასარგებლო რავი თუ გინდა გააკეთე. ეგ უკეთესია მაგაზე. მტვერი. აქ რო შეურიოთ. გინდა შეურიე ხო, რა ვიცი, მაგ კაია, სასარგებლოა იგა. ბებო, ო ბებო. მე გარ მინდა თუ გითხარი. კარაქიანი არ გინდა? არ მინდა კარაქიანი, კაცო, რომ დომო და თაფლი ქვეყანა არის და შევჭამდი. მეორე, მადერ არის დედი. გამიგე ჭიკანში. ისე მათ რო შევჭამო. კარაქიანი? მაშინ უყავრივ. ხო, აი აურიე და შეჭამე. ჭამე შენ და ბებო. კიდე ქენი კარაქი, ეგ ცოტაა. ვაიმე. აი, კინაღა ფეჩზე დეეცა ახლა. მოდი დაჯექი, ნუღა დადიხარ. დღეს ატეხილი ხარ შენ და დებერთხე. დებეყვე. აი ამაში მაქვს ისა მტვერი. ცოტა უნდა გიორგი, ბევრი არ ჩააფრიო. მომეცი მე ჩავაფრე. მოიცა კი, მოიცა, მოიცა. ეგ როგორი მტვერია? ნაცვლ რო დავაკრევინოთ. არა, აქ არა. სადაც გაქვს ისეთი ნაცვლი ეს ნაძვი არა. ნაცვლი არ არის, მაგრამ რა არის ეს რაც დგას? არა დედა, ეგენი არა მაგას. არა, ახლა ნაძვია მაგაში კიდე. აჰა. ეთანხმები. აბა რა ნაცვლი უნდა რა არის განსაკუთრებული ნაცვლია რაღაცა. აურიელი. დააყარე? როგორი არის, როგორი გემო აქვს? ხელი ჩავტყო ხელი ნამოიხე. სასარგებლოა. არა ამ წარე. გაჩერდი, აღარ გინდა. გაჩერდი. გემრიელია. აღარ გინდაო, გაიგონე. გემრიელია რაღაცა, ე? წამალიც არის მაგისი, გიორგი. მაგ ხუნილების ის რო კეთება. გირჩიც ხო. გირჩის მურაბა ხო არის? ოღონდ არ მომწონს. სოფომ რო გვაჭამა. ხო, არ მომეწონა. რატომღაც გირჩის მურაბა არ მომეწონა მე. გუშინ სოფომ გირჩის მურაბა კი არა. მურაბის და მის ხა კამპოტი. სოფომ არ გვაჭამა ისიც, ლობიოსისა. რა ქვია? წნილი. ლობიოს წნილი. ხალხნო, ლობიოს წნილი გაგიგიათ? ოღონდ პარკი ლობიოსი ეტყობა არის ეგეთი. სპეციალურია ეტყობა. პურზე წაისვით და ჭამეთ. ვიმე. დენახი გიორგი. ოკეი. და არა ეკლები. ხალხი ქენატყობს და თქვენ ქეიზიზღებთ ყველა. მე არ შემიძლია ვერ ვჭამ თორე განა მეჯავრება. ვერ ვშვები, ცუდად ამ. ალერგია გაქვს, ალერგია არის, ალერგია. კი არ გესმის, აი ახლა ბურძგლავს ისე მიშვრება, აი დაინახე რას მიშვრება. აი მე ალერგია კი არა. ხალხო რა გითხრათ, თქვენთვის არ მომიყოლია მე მგონი. თუ მომეყოლია და აღარც მახსოვს. გვედგა ალუბალი. ხო და არ მიჭამი, არ ჭამდი ალუბალს საერთოდ და იმ დღეს მაშინ რა კრეფავდი და კრეფავდა დედაჩემი და მაშინ ავიღე რატომღაც. აბა გემოთი გავსინჯა. აბა გემოთი გავსინჯო, ვაიმე. შენ შეჭამეო? გაგუნდა, კი რა ამოკლა. ვალერიანის წვეთები, მართლა გეუნები დედა. ჰაი. კი რა გამოკლა. ჰაერის ის დაეწყო რა ქვია. უკმარისობა. უკმარისობა, ვეღარ სუნთქავდი, მახველებდა. მართლა გეუნები. რა იყო, რატო მომივიდა არ ვიცი. მე რა ვიცი. მერე კაპლები დავალევინე, რა დაგალევინო ნოშპა, კიდე რა დაგალევინო. ის მქონდა რა ქვია, ჰაერის ის რო არის უკმარისობის. ხო. ბებო არ გაგივარდეს. ერთხელ რომ დამიარდა, მაგრამ ზღვა გამიარდება. მე რიქოქი არ გატეხო. ფაკერი არ უნდა განდოს. ვაიმე. არ გატეხო 2 ლიტრიანი. 2 ლიტრიანი ის რა ქვია ბანკა. კორონაზე არ შევჭამე 2 ლიტრისა. რა ქვია? თაფლი. ყოველი დღე თაფლს ჭამდი. 3 ლიტრიანი რო 3 ლიტრიანი, ხო, 2 ლიტრიანი კი არა. ეგ რამდენიანი? აი ამას ახლა გიორგი კაკაო რო ქონდეს, უნდა აურიო. აურიო შიგნით. აი ისიც შეიძლება იყავ აურიო. ცოტა. აი ნახევარი გადაიღე პატარა ლამბაქში და აურიე. გასინჯე გემოთ. პატარა ლამბაქში, აი იქ არის ლამბაქი. რა გასინჯოს? აი კაკაო ყავას აურეო ცოტა ლამბაქში. აი გამოაღე იქით დედი, იქით, იქით, იქით. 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 მარჯვნივ თუ მარცხნივ? აი აქეთ. მარჯვნივ ესე იგი. საით შეგაქანავდა მარჯვნივ თუ მარცხნივ? ეს? ხო. ეს არის ლამბაქი? ხო. ლამბაქი ეს არ არის? არა, ექთებში. ფიალა. მოიცა როგორ არის ის ცოტა დაუდე და გასინჯავს. ის გემოთ. თუ გოი. გამავიწყდა როგორ არის ის სიმღერა. ხელი თუ ვერ იზამს. მოდი რა არის? იტკენს ხელს. ჯერ ისე ბედოვლათია. გიორგი აბა რამ გაგიკეთო აბა მოდი. გავაკეთებ. აუ მოდი. აგერ არის თეკლი, აგერ არის კოუსი. აუ ხო უნდა მოიხოს. არ გამიწევა იქ სკანი. არა შეკა. დაბლა არ დავეცი. დღეს რაღაცა ძალიან ცუდად დავდივარ მე. დღეს ვიღაცამ თვალი დამადგა და ვინც მე თვალი დამადგა, იმას დაადგა ყელზე. ბევრი არ გაუკეთო, რომ შეიძლება ვერ შეჭამ. შო გეყოფა. მოიტა მე გახსნი თუ ვერ ახსნი დედა, მოიტა. ვერ ახსნი ამ ხელით რა. ისე მაქვს შეკრული არ იხსნება. რა მომენტი წებოთი დააწებე თუ რა. მოიტა მე ჩაგიყრე, მოიტა. ჩავყრი არ მიიდა. ხელი არ იტკინო ახლა უარესად. მას ჟრიალებსო და. მე ამოვიღებ ყავას და გიყრი მე. ვსიო გეყოფა მეტი აღარ უნდა. აბა ნახოთ. აური. კარგა აური. ნეტა იცოდეთ რა ექსპერიმენტებს ვატარებ მე. დაანახე ახლა იქან აი როგორი. კიდე ერთი ფაქტი ჩემზე. ექსპერიმენტების ჩატარება მიყვარს. აი როგორია. თუ ხედავთ. არ გამიარდეს. აი მე რა კაია? მართლა? მოდი დაიჭერდი კიდე. ჰა? მოდი გააკეთე, სულ გააკეთე ეგრე, ჰა? მე შენ მე არა კაცო მე რატმი. შეჭამე შენ შეკარ ნეტა. ყარაქი. შენ არ გინდა? პური არ გინდა. უზენი არა, მე არ მინდა. ამ პურის გარეშე ვერ შევჭამ. ხო, შეჭამე ეგე პურიც. აჰა, მოიტა მე აგიგდაგირებს თუ შენ გააკეთებს სულ. ავურე. აჰა. შეჭამე ნელი შენც ცოტ უნდა. არ გინდა ბევრი არ დააყარო გიორგი, ბევრი არ. გაგიმწარებს. არ გაამწარებს ტკბილი ეს ყავა. მაგ ეგ შეჭამე ჯერა და მე ეს მომჩაურე. აი პური. გასინჯე მემოსაც, აბა გასინჯე რა აი გინდა. მე არა. დებო. მე ახლა ნაჭამი ვარ და მეღარა რა. მოფხიკე გიორგი ის კარგ. ჭამები ხო, იცი რა ვარი კარგია. აი მე აი ეს. და გეშეგი გაგანეყე. მოდი აქეთ გადამოდე რა. აი მე აი ეს. ადგილი. ჩემ თვალი ადგილი. ახლა მაგას მისუნი აღარ აქვს. რა ქვია? თაფლის. თაფლის. არა, აღარ. აი მე როგორ დამცხა? აჰა, გიო ესეც რა ბებო. აჰა. არომატის სუნი აქვს კარგი. ახლა კაი სუნი მოდის. აი, ყურიც ჭამენდე. ოპა. ავიხარ. ამ ვინც ყარსავს უმთქარ. მაგრამ კარგია სიტყვი განაწუდი. მოიცა ერთი წუთი რის ხმა? ის მანქანის ხმა ვარ. მე ხმარ მომის. როგორ დავდიოთი ღამე და ახლა იცი როგორი შიშინა. რატო? რეზი. აი მის მერე რაც აიქანა ის არის. სად ნიტკა გარეთ არ ვიცი. ბებო, ობე, ეგენ თავიდან ამოიგდე. კი, რატო შიში? ხო, იმიტომ რომ არ შეიძლება. რა თუ მეშინია რა შეიძლება რა რა მშვილობა აქვს. რა არის საშიში გარ? შუა ღამისას დავდიოდი, 5 საათის სამშურზე ვიყავი, მაგრამ ახლა ვეხვედი ახლა, მაგრამ თუ რაღაცა არის და ისე დასვეს წინა ქევიულია ყარასვისა. მოგეწონა ბებო, ჰა? ხო? კარგი. ის უნდა წაიღო. რა? პატარო, რა ქვია. წიტაკის სპრეი. მე ის მიაყარო. ჰმ? რამე რო იყოს, მიუბრუნდები თვალებში შეასხავ პირდაპირ. ისიც არის. გიორგი შიშინა გასულ. გაიბნევა დეჭ. რასამ დავიბნევი კი არა, ალბათ გავიმგა. ვაიმე, გავიფშევ კი არა უნდა გითხრა, ერთხელ მივდივართ სამუშაოზე მე დედაჩემ და ვირები არიან აი იქანა. აი იქანა ვირები, ორი იყვნენ თუ ორი ხო. დედა, არც დამინახია რა ვირი ის ვირი მივდივართ გამობმული ვარ და ვაიმე ვინები ხართო, ვაიმე ვინები ხართო. თუ გული არ გამიჩკდებდა. მერე ზემოთ აღარ იყო ნინოს ცეხი დავხვედრე და იქ ზემოთ წასასვლელი აღარ იყო. ჩამოვიარე ის ადგილი. კიდე ბნელა იყო მე რომ ჩამოვიარე და სულ ჰა? ბოლომდე ვერ შევჭამ. არა ბებო, ძალიან რაც კი ტკინდა. და ის შეჭამე. სულ კი არ რამდენი რა თქინდა. შევჭავი ორი კობზი. მეტი არა, აღარ ძალიან მინდა. ტკბილი აღარ მინდა. მოიტანი დავაფარეთ და მათი არ შევდე. მომეცმეო. და ის არის აქვე, თუ აღარ გინანუღა გინა. ძალიან მეტანი რამას ტკბილია. ახლა პატარა თიფს დავაფარეთ. აი ყოველ დილაზე თითო ორი ხო, კობზი რა. რო შეჭამო საკმარისია, მეტი კი არა. აღარ გინდა მეტი. მართლა. ხო და კინაღამ გული გამისკდა და კიდე რომ მოვდიოდი იქიდან, ხო, კიდე ის იმ ადგილს რომ მოუახლოვდი სულ დამაჟრიალა. ისეთი გამოვიქეცი სახლში რომ რა ვიცი. სიტყული დააყარე ის. რატო გემრიელი? ძალიან ვაჭრიალებ მე მგონი მე ხო? გიორგი დავეტა იძიც წავედით დედა. ოი 48-ზე. ხო. ხა დავემშვიდობოთ მოდი. აი, დედა იტკინა ხელი. გააჩერე ადამიანო ეს ხელი რა იქნება? წამივიწყე. ასე იყოს თვითონ და ამა ესე რო შლი ტკივა ხო? ესე რო შლიდე მაგრა. მაგრა ვერ აშლის. ეს დავიდე ხელი და რომ მოვიკეცა მეთქი და. ესე რო შლი იალაგი მაგი. რო შლი ისიც ტკივა მაშინაც. აი ეს აი საკუთში აქვს და იმიტოზე როშლის ტკივილი იცის. საკეთში მაქვს პირდაპირ. საკუტი არა. აი ეს არის, აი ეს. ამაში ხელის გულში. ხელის გულში ხელის აქვს გულში მაქვს პირდაპირ. გადაფრაში. ალბათ რომ დაგირახათ ის სისხლი როგორ მოდიოდა, არ ვიცი. რა იქნებოდა. შეშაზეც აქვს სისხლი. მოდი ახლა. რა მჭირს? მე ვიღაცო იყო. დაგემშვიდობებით ხალხნო მომავალ ვიდეომდე ახლა. წავედი. კარგად იყავით, მაგრად იყავით, კარგი ღამე გქონდეთ ყველას. აბა ჰე და აბა ჰო. თავს გაუფრთხილით, ჩემსავით არაფერი მოიწიოთ. რაღაცას რო გააკეთებთ. კარგად აბა, ჰე და აბა იყავით, ჰო. მაგრად კარგად იყავით, ჯიგრად მაგრად იყავით. დაუსწორეთ. ღამე მშვიდობისა და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენ. რა ტკბილია რაღაცა. დავეწები. არაფერი კაცო რა ტკბილი. დავეკარი რაღაცა.